მოგესალმებით, შემომეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი დღის პროგნოზები, ინფორმაციები და რომ არ გამოგშეთ პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ჩვენს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ სამი დღის პროგნოზი. ლენორმანისგან. სამი დღის პროგნოზი. პირველი შეკითხვა. როგორი ურთიერთობა გექნებათ თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან ამ სამი დღის განმავლობაში? ნახოთაბა. როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული ეს ურთიერთობას ჩაფიქრებულ პიროვნებასთან სამი დღის განმავლობაში? პირველი დღე, მეორე დღე, მესამე დღე. როგორ ხედავს ლენორმანი ეს ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან პირველი დღე? შეგიძლიათ ჩათვალოთ დღევანდელი დღე. პირველი დღე. ეს არის არკანი, რომელიც მიგვანიშნებს მოტყუებაზე, ციცრუეზე, ორგულობაზე, რაღაც როგონია, რომ ისეა და ამ დროს ისე არ არის. გესმით? და პიროვნება რო გონია, რომ ისეთია და ამ დროს ისეთი არ არის. აბა ვნახოთ, ეს პირველი დღე, დღევანდელი დღე, ანუ ხვალ. ხვალ. ხვალინდელი დღე, ხვალინდელი დღე შედარებით უკეთესი იქნება, უფრო ბედნიერი იქნება. და თქვენი კმაყოფილება ჩანს. და ზეგ. ზეგ უკვე თქვენ ჩანხართ. ეს რომ პერსონალური გაშლაყოფილიყო, მე სათითაოდ განვავრცობდი აქ ინფორმაციას. აი მაგალითად, აი ამ მელაკუდაზე, ხო, რომელიც ასოცირდება რაღაც სიცრუესთან, რაღაც იმედგაცრუებასთან, ხო? რაღაც კონკრეტული ადამიანის მიმართ იმედგაცრუებასთან, ან სიტუაციას, სიტუაციის მიმართ იმედგაცრუებასთან. აბა ვნახოთ. ნახოთ აბა ამას რა განვითარება ექნება. ანუ დღევანდელ დღეს რაღაც სიცრუეში ამოდის დღევანდელი დღე ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. ყველაფერი კარგად იქნება, ჩემო კარგო. არის მცდელობა რაღაც ამ პიროვნების მხრიდან, ან შეიძლება სიტუაციის მხრიდან, რომ რაღაც მიიტაცოს თქვენგან, ან წაიღოს ენერგიები, შეიძლება ენერგო ვამპირთან კონდეთ საქმე. მაგრამ ყველაფერი თქვენ ისეთი ძლიერი ხართ თვითონ პიროვნულად, ისეთი ძლიერი ხართ, რომ ეს ვერაფერს ვერ დაგაკლებთ თქვენ. აბა ვნახოთ, რამდენად სერიოზულად ფიქრობთ თქვენ ამ პიროვნებაზე, ამ პიროვნებასთან ურთიერთობის სერიოზულობას როგორ ხედავს ორაკული? არა, არ არის ეს სერიოზული ურთიერთობა. ეს არის რაღაც სოციალურ ქსელში რაღაც ისეთი ძალიან ისეთი მსუბუქი ფლირტი და თქვენ ამას დროულად გაიგებთ, ვინ არის. რა შეიძლება ხვალინდელ დღეს? ხვალინდელი დღე არის უფრო ბედნიერების მომტანი თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, ხვალ ჩანს ისევ რაღაცა მესიჯი, ისევ რაღაცა წერილი, ისევ რაღაცა ზარი, სატელეფონო ზარი, რაღაცა სრაფი, რომელიც თქვენ გაგახარებთ. და ზეგ, სადაც ჩანხართ თქვენ. ზეგ,
ანუ მესამე დღეს თქვენ და ბედნიერება ხართ, პირდაპირ გასხივოსნებული, ისეთი ბედნიერი ხართ. ეს რაც შეეხება თქვენს პირად საკითხებს. სამი დღის პროგნოზი. შემდეგ აბა ვნახოთ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. სამი დღის პროგნოზი: კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. თქვენს თვალწინ ხდება არგანების ამოღება. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. სამი დღე. პირველი დღე, ანუ შეგიძლიათ ჩათვალოთ დღევანდელი დღე. ხვალ და ზეკ, ანუ სამი დღე. კარიერა, ფინანსები, ბიზნესები. ბიზნესი. კარიერა. ძალიან გვაყოფილი ხართ თქვენ, რაღაცას ახალი დაწყებული საქმეა. ახალი დაწყებული საქმე, რომელიც მოგიტანთ მოგებას. ზეკ. თქვენ გაძლიერებული ჩანხართ, აი ამ საქმესთან დაკავშირებით, ჩვენიერი კარგი ნიადაგი გაქვთ, თავს გრძნობთ საიმედოდ. ჩვენიერია. სამი დღის პროგნოზი: ბიზნესი, კარიერა, ფინანსები. მინდა გაჩვენოთ. აი ესეთი კმაყოფილება ჩანს თქვენი რაღაც ბიზნესის დასაწყისი, თუ აი მოკლედ აი კარგად ჩანს თქვენი დაწყებული საქმე, იცით? კარგია. საფუძველი აქვს კარგი და გაძლიერებული უკვე. და ასეთივე შედეგი ექნება. თქვენი ჯანმრთელობა, სამი დღის პროგნოზი. აი ჯანმრთელობა, სამი დღის პროგნოზი. ნახოთ აბა რას ფიქრობთ, რა განცდები გაქვთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, რა პრობლემები გაქვთ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ელოდებით სავარაუდოდ პასუხს. პასუხს. ეს არის დაკავშირებული განცდებთან და ყველა განსაცდელი არის ჩვენთვის, ჩვენი სულიერი განვითარებისთვის, ჩვენი სულის და ხორცის გასუფთავებისთვის. არ შეგეშინდეთ, თუ რამე პრობლემა გაქვთ ჯანმრთელობის, რამდენადაც ეს პრობლემა, რაც თქვენ დღეს გაქვთ, ეს არის თქვენი სულის გასუფთავ, თქვენი ბიოველის გასუფთავებისთვის. ხომ გესმით? და უნდა დაუფიქრდეთ, უნდა ჩაუხმავდეთ აი ამას, საიდან არის ეს დაავადება, საიდან გაგიჩნდათ. ეს შეიძლება დეპრესია იყოს, ეს შეიძლება ქრონიკული დაავადება იყოს. ყველა დაავადებას აქვს საფუძვლად უდევს ფსიქოსომატური, აი ესეთი ჩვენს აზროვნებაში იღებს სათავეს ყველა დაავადება თითქმის. და ამიტომ თქვენ სულში უნდა მონახოთ საწყისები, თქვენი დაავადების საწყისი, საიდან წამოვიდა, საიდან დაიბადა ესა თუ ის დაავადება, და დაიწყეთ მუშაობა აი იმ მიზეზებზე. ანუ ისევ და ისევ მივდივართ ჩვენს აზროვნებამდე, თქვენი სული შეიცანით საკუთარი თავი და თქვენი სულის განკურნებიდან დაიწყეთ იმისათვის, რომ განიკურნოს თქვენი სხეული. და ჩანს თქვენი გამოჯანმრთელება ჩემოკარგო, ყველაფერი მშვიდობიანად იქნება. აბა ვნახოთ ახლა კონკრეტული სიტუაცია, კონკრეტული სიტუაციები, რასაც ელოდებით თქვენ აი ამ სამ დღეში, დღეს, ხვალ, ზეკ. როგორც არიმართება ეს სიტუაციები დღეს, ხვალ, ზეკ. აბა ვნახოთ კონკრეტული სიტუაციები დღეს, დღევანდელი დღის სიტუაციები, ჩანაფიქრი, დღევანდელი დღის ჩანაფიქრი. რაღაცა გამოვიდა ისეთი არგანი, რომელიც არის კავშირში რაღაც საკანონმდებლო ორგანოსთან, რაღაცა დაწესებულებასთან, რაღაც იუსტიციის სახლთან, რაღაცა საბუთთან. აბა ვნახოთ, როგორ განხორციელდება ეს ჩანაფიქრი. სავარაუდოდ ეს არის რაღაცა ერთი წამით გამგზავრებასთან, თუ რაღაცა გზასთან არის დაკავშირებული აი ეს რაღაც თქვენი ჩანაფიქრი.
შეიძლება ეს ეხებოდეს, შეიძლება ის იყოს რაღაცა თქვენი დასვლა რაღაც აი ექიმთან, ამიტომ რომ ეს თვითონ ზოგადად აი ეს რაი რაღაც ჯანმრთელობა, ძირითადად ეს არის ჯანმრთელობის მანიშნებელი, მაგრამ ყოველთვის არა. იცით, აი მთლიანობაში კარგი კარტია, კარგი ინფორმაცია, რაღაც კარგის შედეგი ჩანს აქ. გესმით? კარგი შედეგი. აბა ვნახოთ ახლა ხვალ. ხვალ რა სიტუაციასაც გეკმართ. ხვალ, მშვიდობიანი სიტუაცია, მშვიდობიანად ჩაივლის. ზეკ. ზეკ. ზეკ წერილი, მესიჯი, მესიჯს ელოდებით, რაღაც შეტყობინებას ელოდებით. მოდით აბა შევეკითხოთ, როგორი შეტყობინება იქნება ეს თქვენთვის? მშვენიერი, ბედნიერი. თქვენთვის სიხარულის მომტანი. ესეც სამი დღის აი სიტუაციებს, რასაც ელოდებით თქვენ, თქვენს ცხოვრებაში სამი დღის. და რა დაგვრჩა ახლა კიდევ? არც არაფერი. განმეხილეთ პირადი საკითხები, ჯანმრთელობა, კარიერა და ბიზნესი. და მოდით აბა ვნახოთ პირადად თქვენ რას გირჩევთ ტარო. რას გირჩევთ ტარო? ამ შემთხვევაში ჩვენ გამოგვადგება სხვა დასტა. აი ეს მაგალითად. რას გირჩევთ ტარო ამ სამ დღეში? ამ სამი დღისთვის რა რჩევას გაძლევთ ტარო? რა რჩევას გაძლევთ ტარო ამ სამი დღისთვის? ვნახოთ. შეგახსენებთ, რომ მიმდინარეობს საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდება, ვინაიდან ეს არის საჯარო ყველასთვის. თუ უფრო ზუსტი ინფორმაცია გაინტერესებთ, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე 599 577 343. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. ესე იგი, რას გთავაზობთ თქვენ? რას გთავაზობთ და რას გირჩევთ ტარო? თქვენი სიბრძნე ჩანს აქ, წარმატებული ქალი ჩანს, რომელსაც პერიოდი აქვს მშვენიერი, ძალიან კარგი, სიყვარულში, კარიერაში, საქმიანობაში. იცით, როგორ პერიოდი გაქვთ, რომ რაც გადის ხო თქვენგან, ის შემოგდით კიდევაც. აი ვერ გზნობთ თქვენ ფინანსურ დანაკარგს, არ გაქვთ ესეთი პერიოდი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ ხიბლში ჩავარდეთ და რომ ყოველთვის ასეთი პერიოდი გექნებათ. თქვენ უნდა ეცადოთ ყოველთვის საკუთარ თავის განვითარებას, უნდა ეცადოთ აი ამ სიტუაციის შენარჩუნებას, სათქვენოდ, ხომ გესმით? თქვენ გიყვართ, თქვენი ფინანსური შემოსავლები გიყვართ, მატერიალური კეთილდღეობა გიყვართ, კი ბატონო. აგრეთვე პირად საკითხებშიც მშვენივრად გაქვთ საქმე და სამყაროდანაც თანადგომა გაქვთ, აი მშვენიერი ინფორმაცია. და გირჩევთ რას? რომ გაწონასწორება შეინარჩუნოთ აი ამ სიტუაციაში, რომ ხიბურში არ ჩავარდეთ. იმდენად კარგი ინფორმაციაა თქვენთვის აი ამ სამი დღის განმავლობაში. მაგრამ მე მგონი ხვდებით, რომ ეს მარტო სამი დღის არ არის, ეს რაღაც გარკვეულ პერიოდს მოიცავს. და ხო, გაფრთხილდით მოკლედ, აი ესეთი არჩევა აქვს ტაროს თქვენთვის. აი ეს მინდა გაჩვენოთ ძირითადად, ეს არის წარმატებული ქალბატონის არკანი, წარმატებული, რომელსაც აქვს შვენივრად კარგად განვითარებული ინტუიცია და რომ ეს ინტუიცია მას ეხმარება. აი ესეთნაირად შემოკარგებო დღევანდელი ჩვენი ტაროს გაშლა, სამი დღის ინფორმაცია მოგაწოდეთ. ეს იყო სამი დღის ინფორმაცია. შეგახსენებთ, რომ ვისაც გნებავთ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ ამ ნომერზე 599 577 343. თქვენთვის გაიშლება ტარო და დასვათ შეკითხვებს და ამ შეკითხვებს, ამ ინფორმაციით იქნებით გაძლიერებული და გაფრთხილებული.
ასეთნაირად მინდა დაგემშვიდობოთ, გიზოროთ წარმატება, ბედნიერება თქვენს პირად ცხოვრებაში, კარიერაში, ბიზნესში, გიზურებთ ჯანმრთელობას, ღვთის მფარველობას. მომავალ შეხვედრამდე. არ დაგავწყდეთ მადლიერების გამოხატვა მიღებულ ინფორმაციაში. ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ მადლიერებაზე და ლაიქებით. მადლობთ.